7 თვის რეზი უცხო ქვეყნის მიწაზე სიკვდილს ებრძვის. Როგორ გავატანოთ ბავშვის სიკვდილს, როდესაც მის დაბადებას დედა მრავალი წელი ელოდა. უფალმა შეისმინა საბრალო ქალის ვედრება და ზეციდან ანგელოზი მოუვლინა 52 წლის ასაკში. რეზი დღენაკლული დაიბადა. მისი წონა მხოლოდ 925 გრამში ადგენდა. დაბადებისთანავე მწვავე პათოლოგიური მდგომარეობა დაფიქსირდა და სამშობიარო ბლოკიდან ბავშვი პირდაპირ რეანიმაციულ განყოფილებაში გადაიყვანეს. რეზის საშინელი დაავადება ბრონქოპულმონალური დისპლაზია დაუდგინდა. საქართველოში მკურნალობამ არანაირი შედეგი გამოიღო. პირიქით, ბავშვის მდგომარეობა კრიტიკულად დამძიმდა. ოჯახმა ყველაფერი გაყიდა, რაც კი რამ გააჩნდათ. მომაკვდავი ბავშვი რომ საზღვარგარეთ წაეყვანათ. 7 თვის რეზის სიცოცხლე ისე ძალიან უნდა, რომ თავისი ბრიალათვალებით შველას ითხოვს. ბავშვის სიცოცხლე დღეს $36,000 ღირს. სიკვდილთან ბრძოლას მოვიგებთ, თუ მთელი საქართველო გავერთიანდებით ზუსტად ისე, როგორც ეს ქართველებს გჩვევია. სიცოცხლის წამზომი ჩართულია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.